ორი کوردი იყო და არა იყო რა ღთისuketesi რა იქნებოდა იყო ერთი მეტად ხელმარჯვე کوردი მოუპარავს არაფერს უშვებდა და თანაც ისე ოსტატურად کوردობდა კაცი შვილი ვერაფერს უგებდა რომი წყიან კაც თვალიდან ბეწვ ამოაცლისო სწორედ ასეთი იყო ერთხელ გზისპირას კაკლის ჭრდილში ისვენებდა და კიდევ სადრა მოეpara იმაზე ფიქრობდა ამ დროს ერთი კაცი მოუახლოვდა და გამარჯობა უთხრა. დაგამარჯოს, მე უგო ქურდმა. ვინ ხარ? და ამ საქმის დღეს ჭრდილში რას აზიხარო? - ჰკითხა კაცმა. ვინა ვარ და ქურდი ვარ. რისი მოപരვა შეიძლება? აგე ხეზე ჩიწბუდე აქვს და თვითონაც ჩიგაზის. ისე ამავაცლი quercxებს რომ ვერც გაიგებს და არაფრიндеბაო. თუ მაგას მართლა იზამ машин ვიტყვი რომ ქვეყნად შენი ბადალი کوردი არა ყოფილა უთხრა კაცმა. "მაშ კარგი, ახლა მიყურე," უთხრა کوردმა და ხელზე ჭრდილივით უხმაუროთ აცოცთა. შეუყო ხელი ჭიცს, ამოაცალა quercxebi, ჩაილა გაუბეში და შეუმჩნევლად უკანვე ჩამოცოცთა. "ჭიტ, ვერაფერი გაიგო." "ამოაცალე quercxebi," -კითხა კაცმა. "ერთიც აღარ დაუტოვე," -მიუგო کوردმა. "აბა, მაშ მაჩვენე სადა გაქვს?" კურდმა чайიყო ხელიუბეში, მაგრამ სადღაა quercхеبي. მაშინ კაცმა თავისიუბი და ამოიღო quercхеبي, კურდს გაუწოდა და სიცილით უთხრა. ხათხაზე ნაკლები მგელმა შეჭამოსო. მას შეوامხანაგდეთ და ერთად ვიკੁਰდოთ, უთხრა კურდმა. შეوامხანაგდეთ და თანხმდა კაცი. მერე კურძს devkitა. ახლა ვინ გავძარცვოთ? ვინს ყველაზე მდიდარია? მიუგო კურდმა. ვინ არის ყველაზე მდიდარი? მკითხა კაცმა. „ვინა და ხემციფე. ხემციფის ხაზინაზე სულ თვალი მეჭირა, მაგრამ მარტო ყერვბე დავდი. ახლა კი რა კი შენ ჩემს გვერდით ხარ? შიში არაფრისა მაქვსო.“ შეეჩივ Nxe ამ დღიდან ეს کوردები ხემციფის ხაზინას და კინაღამ გაანახvres. ხემციფემ სასახლისquela კუთხე კუნჭულში დარაჯები დააყენა და თან სასტიკად გააფრთხילה. თუ კიდევ რამე დაკარგულას ასახლიდან цоцхლებს არ გაგიშვებთო. darajebma meti sirftkhilis atvis sasakhlis karibjestan kupratsasmuli khalicha daapines. ron tu winme shevidoda fekhi kuprit daesvreboda da kurts nakwalevit mains miagnebtnen. magram kurdebiris kurdebi iqvn en tu amkhriks ver miuqhvtebodnen. karebtan misvlis tanove miqhvnen dashits'ipo sakme da khriks khriki daukhvedres. ერთმა სასახლეს მეორე მხრიდან მოუვარა განგაში ატეხა کوردები, کوردებიო და სიბნელეში მიიმალა. დარაჯები წამოცივდნენ და თავखुद მოგლეჯილების სასახლის უკანა კედლისკენ გაიქცნენ. ამასობაში მეორე کوردმა Kupferzasmuli ხალიჩა სადარაჯოს წინ გააფინა. სასახლეში შეوارد და ხვედა რასაც კი მოერია და შეუმჩნევლად უკანვე გამobrunda. გათენდა დილა ხმციფე გამობძანდა და ნახა რომ კუპრზე დარაჯების ნაფეხურები დარჩენილიყო. დარაჯები იმავე დღეს გაყარა სასახლიდან და ამith ხაზინას მაინც არაფერი ეშवला. ისევ хан რა იკარგებოდა და хан რა. ხმციფემ ბოლოს გადაწყვიტა თვითონე დარაჯა გੁਰდებისთვის და მათ აღმოსაჩენად ასეთ ხერხს მიმართა. სასახლის კარებჭის წინ დიდი ხალიჩა გააშレვი და დასად ოქროსფული მიმოაბნია. тайბარა მთელი ქალაქი და სახლის კარებჭეში შესვლა უბძანა ხმციფის აზრით ვინც ფულს დასწდებოდა ან დააშტერდებოდა کوردიც ის იქნებოდა کوردებმა ეს ჩანაფიქრიც ამოიცნეს და კлауხერხს მიმართეს ახლა თვითონ წაისვეს ფეხსაცმლის ძირებზე კუპრი და ისე გაიარეს ხალიჩაზე კუპწას მულმა ფეხსაცმელმა მთელი ფული ზედაიგრო ხედავს ხმციფი რომ ხალიჩაზე ფული აღარ არის აგერამ ვისდა აប្រალოს არც ძირს დახრილა ვინმე და არც თვალი ვისმეს გაშტერებია ხელმწიფე საგონებელში ჩავარდა რaknas რა მოუხერხოს ამ გათავხედებულ کوردებს რიდгада არჩინოს ხაზინა დაღუპვას მედარ და იდარ და თბოლოს ავად გახდა ერთ დღეს ხელმწიფე მეზობელი სახელმწიფოს გამოგზავნილი წერილი და ხალის ლეჩაკი მიიღო ხელმწიფე წერდა კੁਰდებმა ხაზინა გაგინახევრეს, საუკეთესო დარაჯები ტყილუბრალოთ და გასჯევინეს. ოქროს ფულები თვალწინ გაგაცალეს და კੁਰდები ჯერაც ვერ გიპოვნია. შენ კაცი კი არა, დედა კაცი ყოფილი ხარ. დამლეჩაკსაც ამიტომ გიგზავნი. დაიხურე და ისე იარეო. განრისხდა ხელმწიფე. ცალკე სირცხვილისა და ცალკე ჯავრისაგან გულზე სულ ცეცხლი მოეკიდა. ავადმყოფობა დაავიწყდა, წამოდგა ლოგინიდან და საჯაროდ გამოაცხადა. ვინც იმ ხელმწიფის ჯავს ამომყრის თუნდაც თვითონ ის کوردები იყვნენ ყველა დანაშაულს ვაპატიებ და კარგად დავასაჩუქრებო მაშინ წამოდუნენ کوردები და მოახსენეს დიდებულო ხელმწიფეო ჩვენ მართის کوردები daim amqia ხელმწიფის ჯავსაც ჩვენა მოყრით ხოლოდ ერთი ისეთი კიდობანი გაგვაკეთებინეთ რომ ადამიანი თავისუფლად ચાეტიოს მოგვეცი თეთრის удаები ჟღარუნებიანი ჯოხები, კარგი ფეხმარდი ცხენები და დანარჩენი ჩვენ ვიცით. თქვენ მშვიდა დაიძინეთ და იმ ხემციფეს ერთ კვირაშივე ქვეყნის მასხარად გავხვდითო. ხემციფე მისაქურდებს ყველაფერი რაც მოსთხოვეს და ისინიც გაउडდნენ გზას. მივიდნენ مزობელი ქვეყნის ხემციფი სასახლესთან, ცხენები გარეთ და ამალეს თვითონ კი ბახში შეიპარნენ. როცა დაღამდა ყველამ დაიზინადა. სასახლე მთლიანად მიყუჩდა. „ჩუმა დაიпарნენ, აივანზე, მოიხვიე ზეწრები და ჟღარუნებიანი ჯოხები აჟღარუნეს.“ ხმציფეს გამოეღვიძა. გაიხედა ფანჯარაში და راس ხედავს. აივანზე თეთრ სუდარებში გახვეული მოჩვენებებით განან და ეჟვნებს აჟღარუნებენ. ხმציფემ გამოვაღო ფანჯარა და აკანკალებული ხმით მკითხა: „ვინ ახარტ? راسაკეთებო?“ ჩვენ სულ تامხუთავი ანგელოზები ვართ უთხრეს ქურდებმა ღმერთმა შენს წასაყვანად გამოგზავნა და მოემზადე თანაც იცოდე იმდენი ცოდვა გვაქვს ამ ქვეყნად ჩადენილი რომ შენი სული პირ და პირ ჯოჯოხეთში მოხვდებაო არ შეიძლება ცოდვები მოვინანიო და სამოხეში მოხვდე კითხა გულგახეთქილმა ხმציფე შეიძლება თუ თ Tells shen simdidres ise daurigeb kvrivobleps rom shen tis ert groshats ar daidotovepo რა აღარat მთა სიმდიდრე თუ მე აღარ ვიქნები თყახმწიფემ ხვალვე უკან ასკნел მის ხალამდე დავარიგებ რა კი ასე იზამ ჩვენ შეგიბრალებ და ჯოჯოხეთის მაგიერ სამოთხეში წაგიყვანთ შევპირდნენ کوردები მართლაც გათენების თანავე ხმწიფემ დაიバラ მთელი თავისი ساقმო და რაც ქონება და ძირფასეული გააჩნდა უკლებლივ დაურიგა მერე გულხელ დაკრეფილი დაჭდა გამოცარიელებულ სასახლეში და სულთან ხუთავებს დაუწყოლოდინი. დაღამდა თუ არა, ქੁਰდებმა მოიხუეს ზეწრები, ავიდნენ აივანზე და ხმციფე ისევ ეჟვნების ჟღარუნით გამოიხმეს. ჩამოიყვანეს ძირს, gahadest ansatsmeli აუხიეს თვალები და ჩასვეს კიდობანში. თან გააფრთხილეს. ოღონთიცოდე, პირდაპირ სამოთხეში რომ მოხვდე ამისთვის სამი რამეა საჭირო და ეს წესები ზუსტად უნდა ასრულო. როცა ზაღლივით დავიقفებთ, შენც კიდobanში დაიقفე. კატასავით დავიკნავლებთ, შენც დაიგნავლე. მამალივით დავიყივლებთ, შენც დაიყივლე. გზაზ ესა მიбеწვის ხიდი გვაქვს გასავლელი და მაძე სვანაირად გავლა არ შეიძლება. კუპრის წყალში ჩავცივდებითო. მანამდე კი ჩუმათი ჯეკიდა კრინტი არაფერზე დაძრაო. ხelmzipe რა თქმა უნდა ამაზედაც დასтанხმდა. کوردებმა კიდობანი ცხენს გამოჰკიდეს, თვითონაც ცხენებზე შეხდენ და გამოსიეს თავიანთი ხelmzipისკენ. შეიტანეს კიდობანი სასახლის ეზოში მოუყარეს ხალხს თავი. მოიწუეს, მესაკრავენი ხelmzipეც გამობძან და თავისი ამალით და ყველა მოუტმelnად მოელოდა რა მოხდებოდა. کوردები მივიდნენ კიდობანთან და ზაღლივით დაიიقفეს. დაიიقفა ხelmzipემაც. მერე კატასავით დაიგნავლეს და კიდომაში ხelmcipemats კناویლი გაავა. ხოლო მამალივით დაიқиვლეს და ხelmcipemats ღივილი ატეხა. მერე ქੁਰდებმა მესაკრავეებს საცეკვაო დააკვレვინეს. გახსნეს კიდობანი, ამოიყვანეს დედისობილა ხelmcipe და უთხრეს: აი სამოთხე, ეს არის და მიდი ახლა იცეკვეო. და უარა ტიტლიგანა ხმციფემ და ჩაბુકნა ხალხმა ხარხარი ატеха ხმციფი ახლა კი მიხვდა რაც დაემართა гаიცა და დარცხვენილი ისევ კიდობანში ჩაჯდა მაშინ აიღეს کوردება იმისი გამოგზავნილი კალისレჩაკი და დაახურეს თავზე თან დააყოლეს ჩვენ ხმციფეს მარტო ფულებს პარავდით შენ კი თვითონვე მოგიპარეთ და საცხოვრებელიც უკან ასკნელ გროშამდე დაგინიავეთ ესले ჩაქი შენ უფრო გეკუთვნის და მთელი სიцоცხლე უსაყვედუროთ ატარეო ხემციფემ შეპირების ამებრ აპატია ქურდებს მთელი დანაშაული მისცა სახლებს არჩო საბადებელი და ხაზინის მწველება დანიშნა ქურდებმაც დააფასეს ხემციფის ნდობა და ისეთი ერდგულება გამოიჩინეს რომ იმ დღიდან არც სასახლეში და არც ხალახში ფეთვის მარცვალიც აღარ დაგარგულა ჭირი ხალხინი ახა ხატო იქა თქვილი აქა